შეწყვიტე სულ Duolingo-ს გამოყენება. კაი, ხუმრობ. ეს აპლიკაცია ძალიან კარგია, მაგრამ უფრო გათვლილია დამწყებთათვის. თუ შენ გინდა უფრო სერიოზული და მაღალი დონის ფრაზებისა და გრამატიკის სწავლა, აი ამ აპლიკაციებს გირჩევ. აპლიკაცია სახელად Easy 10, რომელიც საშუალებას გაძლევს, რომ დღეში მაქსიმუმ 10 ინგლისური სიტყვა ისწავლო. თუ შენ ამას სისტემატიურად მიყვები, ძალიან მაგარ შედეგს დადებ მოკლე დროში. შემდეგი Duo Cards, სხვათა შორის Duolingo-ს შემქმნელებისგან არის ეს აპლიკაცია და გასწავლის სიტყვებს სპეციალური ფლეშ-ქარდებით და სურათებით, რომლებიც სხვათა შორის Duo Cards-ის აპლიკაციის მომხმარებლების შექმნილია. სცადე, შეიძლება ეს აპლიკაციაც გამოგადგეს. შემდეგი Learn English Grammar. ეს აპლიკაცია საშუალებას გაძლევს, რომ ინგლისურის გრამატიკა ძალიან მხიარული ინტერაქციული სავარჯიშოებითა და მასალებით შეისწავლო. და თუ გინდა დაადგინო შენი ინგლისურის მიახლოებითი დონე, აუცილებლად დაასკანერე აი ეს ეკრანზე გამოსული QR კოდი, რომლითაც შენ გადახვალ ინგლისურის ტესტზე და ეს ტესტი დაადგენს შენს მიახლოებით დონეს ძალიან მარტივად უმოკლეს დროში.